დავბრუნდეთ ფილარმონიაში, სადაც სცენაზე გამოსასვლელად პატარა ვატო ქობალია ემზადება. ვატო ნიჭიერში ბაბუამ მოიყვანა. ნუგზარ ქობალია ზუგდიდიდან. ჩამოვიყვანე ჩემი შვილიშვილი ვატო ქობალია. და ზარმაცია ცოტა, რაღაც ნიჭიერია. ოღონდ ის რა ქვია, სულ ფეხბურთს თამაშობს. სულ თამაში უნდა, სულ სულ თამაშობ ფეხბურთ, ეს, ფიფას. ვინა საქართველოს წინათ ქეცმა არ მოგზავნ? რა ქეცმა იასბრალი არა ის ფეხბურთელები არა კარგი და რა ქნას ქეცმაიან? მეკარე მომწონს ვალდესი. ვალდესი კი, მაგრამ თბილისის წინამორბედ მეკარე ხომ მოგწონს შენ? ლორია. ჩვენთან რა უნდა გააკეთო? მსოფლიო ქვეყნების დროშები უნდა მოვყვე. დროშებს იცნობ, 200 ქვეყნის. ვინ გასწავლა დროშები? ბაბუა. ბაბუამ. ამ ბაბუა? თქვენ? რომელი ასწრებს გამოცნობას, ბაბუა თუ შენ? მე. ნუ ჩაიყუტება. მე რა საყვარლები ხართ, თქვენ დიდი მეგობრები ხართ როგორც ჩანს, ხო? რა საყვარლად გავიდა ნახე. გამარჯობა. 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 რა ქვია შენ? ვატო. და რა გვარი ხარ? ქობალია. ქობალია ვატო, საიდან ხარ შენ? ზუგდიდიდან. ვატო, რა უნდა გაგვიკეთო, მითხარი? მსოფლიო ქვეყნების დროშები უნდა გამოვიცნო. აჰა, და მერე ჩვენ როგორ მივხვდეთ რომ გამოიცანი? ეკრანზე იქნება. აა. ჩვენ უნდა მივანათოთ რამე, ჩვენ არა, უნდა ვუთხრათ ქვეყანა ალბათ და. ვანიკო გააკეთებს. აა, რა მაგარი რაცი. მე გავაკეთებ, კაცო. კაი, მიდი დაიწყე, აბა, ვანიკომ და შენ. მოდი ვანიკო. აბა მზად ხარ? დიახ. ვაიმე მეც. დავიწყოთ აბა. კარგი, მაშ ასე. ოჩა. საქართველო. ოჩა. დედაქალაქი თბილისი. დედაქალაქი თბილისი. მთელი ინფორმაცია. სწორია. აა, დედაქალაქებსაც ამბობ? დიდი ბრიტანეთი. დედაქალაქი ლონდონი. კარგია. ვანო, შენაც გესწრება იმედს ნუ აჭერ. სამხრეთ კორეა. დედაქალაქი სეული. სწორია. სწორია, ყოჩა. იაპონია დედაქალაქი ტოკიო. სწორია! ვანიკო, არა, ძალიან მარტივებს მიყვები, ვანიკო და გაარტივებ. აი ვართულებ ეხა და. მაურიკი დედაქალაქი პორტუგალია. სან-ტომე და პრინსიპი, დედაქალაქი სან-ტომე. შენ გენაცვალე. დავაგრძელოთ ბატონო ჟიური? აღარ გვინდა, მადლობა. კაი, კაი, ნუ. ყოჩა, კარგი ბიჭი ხარ. ფაქტია რომ ნიჭიერი შვილიშვილი გყავთ უდაოდ. მე დაგტოვებ არ მოიწინო, ხო? არა, ეს ის შემთხვევაა, როცა მე შენთან მოვალ. ჟიურის ყველაზე მრისხანე წევრი ამოდის, რისთვის ნახოთ ეხლა. მოდი უნდა გაკაცო. აი ეს არის ბავშვების საქმე. კარგია ამით ბავშვები რო არიან დაკავებული და მე რა თქმა უნდა ვატოს იმის გამო რომ ბევრს ინდომებს და ჭკვიანი ბიჭია და ცოტა იმის გამოც რომ ზუგდიდიდან არის ვეუბნები კი. ამაზე კარგი სანახავი არაფერი არ არის, რომ ყოველ დღე იყენებს ამ პოტენციალს და რაღაც ცოდნას იძენს. ამიტომ ხატი ამბობს. ნამდვილად კი. გეგა. მე ძალიან მომწონს ვატო, არაჩვეულებრივი ბიჭია და ძალიან მომწონს ზუსტად ის რო სწავლობს და მე ზუსტად იმიტომ რომ ამ ბავშვმა უფრო მეტი ისწავლოს და არ მოცდეს შოუებზე, ამიტომ მე ვამბობ არას. გეგა, შენ ესეთი არ იყავი. ორი კია და შენი სიტყვა გადამწყვეტი. ია. იასეა გადამწყვეტი. ია, სანამ რამეს იტყოდე, გახსოვდეს რომ შენი ხმა გადამწყვეტია და თან ისიც გახსოვდეს რომ ფარულავა ხარ ნიკა, შენ. რამდენჯერ ყოფილა შენი ხმა გადამწყვეტი და გეგასი და ჩვენ დავჩაგრულ ვართ მე და ხატია, მაგრამ ვატო, ჩემო საყვარელო და ნიჭიერო ბავშვო, მე გეუბნები კი. და შემდეგ ტურში გადახვევით, მოკლედ. კარგად, გაიკვეთე. იქეც გამოიქეც, გამოიქეც. რატო ყოჩაღში ვატო? ნიჭიერებამ და მეგრულმა სოლიდარობამ გაიმარჯვა. ვატო ქობალია მეორე ტურშია.